არასრულ ფასეულობის კომპლექსი. ამაზე იმიტომ ლაპარაკობთ, რომ არასრულ ფასეულობის განცდა არის ზუსტად მონობისთვის მახასიათებელი. არა. ნახეთ აქ რამოდენიმე ასო არის სხვა ფერი. ასკო, იმიტომ რომ რაღაცნაირად ძალიან უხერხული სათქმელია ყოველთვის როცა გინდა კომპლექსებზე ილაპარაკო არასრულ ფასეულობის კომპლექსი. ამიტომ შევამოკლე და მინდა რომ დავარქვა უბრალოდ ასკო, მეტის ღირსი არ არის. როცა ვიტყვი ასკოს, ესე იგი არის აქ არასრულ ფასეულობის კომპლექსებზე საუბარი. ერთი კაცი მივიდა ფსიქოლოგთან და ეუბნება რომ ექიმო, არასრულ ფასეულობის კომპლექსებიო მაწუხებსო. და თუ შეგიძლია თო გამოიკვლიოთო მითხრათ რა მეშველებაო და ექიმა 2 საათიანი გამოკვლევა, გამოკითხვები ჩაუტარა ბავშვობიდან დაწყებული კიდაკი და უთხრა მინდა გაგახაროთო. არანაირი კომპლექსები არ გაგაქვთო, თქვენ უბრალოდ არასრულ ფასოვანი ადამიანები ბრძანდებითო. შეიძლება და უფრო გულიანად გაცინებაც, მაგრამ ზოგიერთებს კომპლექსები არ აძლევს იმის საშუალებას, რომ ხმამაღლა გაიცინოს და მერე მეუკომპლექსდები აქ. როცა რაღაცას მოუყვები სასაცილოს, შეიძლება არ გეცინებოდეს, მაგრამ გულს ნუმატკენ. არასრულ ფასეულობის კომპლექსი, ასკო. საერთოდ ეს ტერმინი იყო ერთი ასეთი კაცი, ალფრედ ადლერი, გაგიკვირდებათ, მაგრამ დაიბადა 1860 წელს, გარდაიცვალა 1937. დაავ რამდენი სასაცილო რომ აიგო. და ის საინტერესოა, კაცობრიობა მანამდე არ იცოდა რა იყო, არა ასკო, არასრულ ფასეულობის კომპლექსი. მაგრამ პირველად აი ამ კაცმა ასკოს მისცა განმარტება. პირველად მან დებულება შექმნა ასეთი. და ნახეთ რა იყო მისი დებულება. Ну, პირველ რიგში მოდით ცოტა უფრო გასაგები რო იყოს, წავიკითხავ პირველ აბზაც. ასკო არის ის, რაც აიძულებს ადამიანს არასწორი რეაგირება ჰქონდეს მოვლენებისა და გარემოებებისადმი. არასწორი რეაგირება. წარმოიდგინეთ, ძალიან მაგრად გშიათ და შეგხვდათ მეგობარი. ბიჭო, მაგარ წვეულებაზე მივდივარ გეუბნება, ან გოგო, შესაბამისად, ვინც რომელი ხართ. მაგარი პურმარილია, წავედით და აუ, ხერხული ხო არაა იძახი. არა რა, უხერხული ყველა შინაურები არიან, წავედით, იცნობი ქვიღაცებს და შენს ქშია და იძახი, ვაღმერთო რა მაგარია, მშია, ფული არ მქონდა, მივდივარ წვეულებაზე. მიხვედი წვეულებაზე და აღმოაჩინე რომ ძალიან მაგარი ხალხი არიან. შენს წარმოდგენაში რო არიან ძალიან მაგარი. მაგრად ჩაცმულები, მაგარი ღიმილი დაყენებული, მაგარი მაკიაჟი, ვარცხნილობა, მაგარი ტელეფონები და უცებ იმათ ფონზე აღმოაჩინე რომ შენ საშუალოზე დაბალი ხარ. ძალიან ხშია, თბილა, განათებულია, მყუდრო გარემოა, მაგრამ მიგაჩერება აღარ გინდა. და გარემოებები გაიძულებს რომ კონდეს არა ჯანსაღი რეაგირება შენს ახდენილ ოცნებაზე, შემოთავაზებაზე, რომელსაც ელოდი. ქშიოდა და უნდა ჭამო. სუფრა შეხედე და ნერწყვი მოგადგა. ძალიან მაგარი საჭმელები, ისეთი რომ ზოგიერთი არც გინახავს და ამან უფრო დაგაკომპლექსა. აიღე ტელეფონი, რომელზეც დიდი ხანი არავის დაურეკავს და შენც ვერ რეკავ, იმიტომ რომ ანგარიშზე არ გაქვს. ალო! ხო, აი მეგობრებთან ვარ და აუცილებელია, კარგი, მაშინ გამოვალ, ბოდიშ ციხდი. და ამბობ, იცით რა, აი თამირეკეს გასასვლელი ვარ და გამოდიხარ. ხელის აწევას არ გთხოვთ, მაგრამ მე მგონი
ზუსტად ეხა სუფრას და ესეთ რაღაცებს ნუ წარმოიდგენთ, მაგრამ ყველას ოდესმე სადღაც თავი ასე უგრძნია. აი ამას ქვია ასკო. გაიძულებს გარემოებებზე, მოვლენებზე კონდეს არა ჯანსაღი რეაგირება. ხვდებით? ცოტა უფრო ღრმად წავიდეთ. დღეს ამაზე უნდა ვილაპარაკოთ. ყოველ შემთხვევაში მე. ასკო, ფსიქოემოციური შეგრძნებების ერთობლიობა, რომელიც გაიძულებს იფიქრო, რომ სხვებზე ცუდი ხარ, არავისთვის ხარ საინტერესო, გეშინია სხვათა თვალში წარმოჩინდე ბრიყვად, ბრალებში ნუ გოიმათ, არ მოგწონს საკუთარი გარეგნობა, უკიდურესად არაადეკვატური რეაგირება გაქვს გარეშეთა კრიტიკაზე, აქ ცოტა ხანი შევჩერდები. ვიღაცა რომ მოვიდეს და მითხრას, რა დაბალი ხარო, როგორ ფიქრობთ, როგორი რეაგირება მექნება? გამეცინება. რატო იცით? იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ ცდება. აქ ლაპარაკი არ არის იმაზე, მაღალი უფრო კაია თუ დაბალი უფრო კაია. დარწმუნებული ვარ, რომ მისი შეფასება არასწორია, იმიტომ რომ დაახლოებით 2 მეტრს უგაკუნებ. მაგრამ თუ რაღაცა ისეთი დამაბრალა ვიღაცამ, მაგალითად მსუნაგი ხარო, რაშიც ჯერ შეიძლება მე თვითონ არ ვეყო ბოლომდე გარკვეული, შეიძლება გულზე მომხვდეს. ხვდებით? კრიტიკაზე არაადეკვატური მწვავე რეაქცია აქვს იმ ადამიანებს, ვინც არ არის თავისუფალი. თუნდაც მსუნაგი იყო, მერე რა მოხდა? აქვს კი იმ ადამიანს შენზე თითის გამოშვერის უფლება, ან შენი დაკომპლექსების უფლება. საუბარი იმაზე არ არის, რამდენად სწორი შენიშვნა იყო მოცემული. საუბარი იმაზეა, შენ როგორი რეაქცია გაქვს ამაზე. თუ თავისუფალი ხარ, შეიძლება გაიღიმო. უთხრა მადლობა საყვარელო. კიდევ თუ გაგიჩნდება რაიმე შენიშვნები და ვერ მნახე დამი მესიჯი. იცი, ასე არიბადებიან ადამიანები. გამოგიტყდებით და ყოველთვის ასეთი რეაქცია არც მე მაქვს ყველა კრიტიკაზე და შენიშვნაზე, მაგრამ რა შედარება დღევანდელი ჩემი მდგომარეობა იმ მდგომარეობასთან, როდესაც ვიყავი ზოგიერთი თქვენგანი სტოლი. სიმაღლით არა ასაკით. იმიტომ რომ ამხელა დავებადე მე. ან როგორი დიდია განსხვავება, მე 11 კლასში რო ვიყავი და სასწავლებელი რო დავამთავრე. დრო ადამიანი განვითარებადია და ჩვენ ამ ასკოს წინააღმდეგ გულმოდგინედ უნდა ვიმუშაოთ. უნდა შევძლოთ, რომ რაღაცეები დავამარცხოთ, გავანეიტრალოთ ჩვენს ხასიათში, ჩვენს ცხოვრებაში და ახლა გავაგრძელოთ. უკიდურესად არაადეკვატური რეაგირება აქვს გარეშეთა კრიტიკაზე. ამიტომ ფაქტიურად გამუდმებით ცხოვრობს სხვათა აზრების გათვალისწინებით. ეს ყველაზე საშინელი რამეა. როცა შენთვის იმაზე მეტი მნიშვნელობა აქვს გარეშეთა აზრებს, ვიდრე უნდა კონდეს. რა თქმა უნდა, ვიღაცის აზრი უნდა გაითვალისწინო, მაგრამ არც ერთ შემთხვევაში იმ დონეზე, რომ შენი აზრი აღარ ჩანდეს. არც ერთ შემთხვევაში იმ დონეზე, რომ შენი ცხოვრება გაქრეს და ყოველთვის ცდილობდე სხვისი შემოთავაზებული სტანდარტების დაკმაყოფილებას. დრო გადის, თუ ამას არ ებრძვი, ხან მეზობლის აზრის გათვალისწინება გიწევს, ხან მეგობრის, ხან ნათესავის, ხან ვისი და ცხოვრების ბოლოს აღმოაჩენ, რომ იცხოვრე ყველა ცხოვრებით გარდა საკუთარი თავისა. გახსოვთ ერთი მოხუცი მოლას ამბავი? გექნებათ ვინმეს მაინც მოსმენილი. მოხუცი მოლა მოდის ვირზე ზის და შვილიშვილი მოყვება გვერდზე პატარა.
და ორს ერთად ვერ აიტანდა და შევიდა ერთ-ერთ სოფელში და სოფლელმა დაინახეს და აბა ეს ეხლა ღვთისმსახურიაო თვითონ ვირზე შემომჯდარაო და ეს საცოდავი ბავშვი ჯერ ძვლებიც არ გამაგრებიაო ფეხით მოყვებაო აიგონა ამან და ჩამოვიდა სასრაფოდ ბავშვი შესვა და გააგრძელა გზა მეორე სოფელში რო შევიდა აბა შეხედეო რა ამას ტვინი აქ თავშიო ამ ბავშვს რა დაღლისო თვითონ მოხუცია მალე უნდა მოკვდეს ძლივს დადისო და ბავშვი ვირზე შეუსვია თვითონ ფეხით მოდისო იფიქრა რაღაცა ნაღდა შემეშალაო ადგა მერე და თვითონაც ამ ვირზე შემოჯდა და კიდე ერთ სოფელში რო შევიდა ხალხმა დაინახა და თქვა ეს ნორმალურიაო რანაი ღვთისმსახურიაო ვირს წელში წვეტავენო ორივე ზემოდან შემოჯდა შემომჯდარანო და არა დარდებს სასოდავი ცხოველის ბედიო ორივენი ჩამოვიდნენ და ახლა მიდიან გახვითქულები ოფლი და ვირი მიყვება გვერდზე ლაღად და კიდე ერთ სოფელში რომ შევიდნენ ხალხმა სტვენა დაუწყო ესენი ნორმალურები არიანო ძლივს დადიანო და ვირი საბელით მიყავთო ხადაირია მოხუცი კაცი აღარ იცოდა რა ექნა იცი ისე ვერი ცხოვრებ რომ ყველას მოსაწონი იყო ამაზე მე ვილაპარაკებთ ოღონდ გამუდმებით ცხოვრობ სხვათა აზრების გათვალისწინებით ხარ არამდგრადი დეპრესიული იმედ გაცრუებული და ბოლოს აღმოაჩენ რომ ცხოვრება ვერ შედგა ვერ ვიტყვი ხა ძალიან ჭკვიანი იყო ეს კაცი თქო მაგრამ ამ კაცმა პირველად თავი მოუყარა ამ განცდებს ამ ფსიქოემოციურ ну ყოველ შემთხვევაში ასე წერია რომ პირველი თორე შეიძლება ბაბუამისმა პირველმა მოიფიქრა თავი მოუყარა და შექმნა ეს ტერმინი ასკო არასრულფასოვნების კომპლექსი უფრო კარგად რომ დავინახოთ რა არის ეს ასკო ალბათ სრულფასოვნებაზე უნდა ვილაპარაკოთ როგორია სრულფასოვანი კაცი სრულფასოვანი ადამიანი ამ ცოტას რო გითხრათ ეხა თქვენ დაფიქრდით თქო როგორია სრულფასოვანი ალბათ ბევრს ჯანსაღი განმარტებაც ექნება ბევრ შეიძლება წარმოუდგეს უფრო გარეგნული რაღაცეები კარგი მანქანა რომ მქონდეს მაგარი დაასაცმელი მაგარი ტელეფონი რას არ გააკეთებდა კაცი აი ამ გარეგნული ატრიბუტებისთვის რომ თავის სრულფასოვნად იგრძნოს ან განათლებული რო ვიყო, ან ესეთი ლაპარაკი რო ვიცოდე, ან ცოტა დაბალი ვიყო, მიკროავტობუსში უფრო კარგად დავეტეოდი. ან ცოტა მაღალი რო ვიყო, იმ გოგოს შევირთავდი ცოლად და ასე შემდეგ, რა ვიცი, რამდენი რამე შეიძლება ინატროს კაცმა, მაგრამ სინამდვილეში ეს სრულფასოვნებასთან არაფერ კავშირში არ არის. შეიძლება ადამიანი არ იყოს მდიდრულად ჩაცმული, არ იყოს ყველაზე სიმპათიური, არ იყოს ყველაზე განათლებული, მაგრამ ამ დროს იყოს ყველაზე სრულფასოვანი. სად წავიდეთ, უფალი ესო ქრისტეს მაგალითი. ყველაზე მაგარი, არც ყველაზე მდიდარი ყოფილა, არც ყველაზე მდიდრულად ჩაცმული ყოფილა. წმინდა წერილში ერთი უცნაური ადგილი წერია, არც ძალიან სიმპათიური ყოფილა, როგორც წერია. მაგრამ ყველაზე თავისუფალი იყო. ჰალელუია. არ კომპლექსდებოდა მეფეების წინაშე. არ სტუმდებოდა დიდი სიმდიდრის დანახვაზე. მას ჰქონდა შიგით მკვეთრად მკაფიოდ განსაზღვრული ღირებულებები და ის მტკიცე იყო ამ ღირებულებებში. მისი შეცდენა, გადარყევა, გადაცდენა წარმოუდგენელი იყო. როცა თავს გრძნობ ღირსეულად. უღირსად კი არა, ღირსეულად. შევხვდი ვიღაცას და მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მას არც კი მივაჩნდე ღირსეულად, ჩემთვის დიდი მნიშვნელობა არა აქვს მას რა წარმოდგენა აქვს ჩემზე, იმიტომ რომ ვიცნობ საკუთარ თავს და ვიცი რა არის ჩემი ღირებულება. ამენ, ამენ. იცი, ჩემი სიყმაწვილის პერიოდში ჯერ კიდევ ღირსება დითვლებოდა, როდესაც ქალწული თხოვდებოდა. საზოგადოებაში ეს ღირსების მატარებელი იყო, ოჯახის კარგი სახელი იყო. მაგრამ რაღაცნაირად დამახინჯდა საზოგადოებაში აზრი და შეიძლება ვიღაცას გონია რომ სირცხვილიც კია თუ ქალწული თხოვდები. ბოდიშით ესეთ გადახოვაზე, მაგრამ ის ვინც ამ ღირებულებას საკუთარ თავში ატარებს, გინდა ბიჭი იყოს და გინდა გოგო იყოს, მნიშვნელობა არ აქვს ვინ რას ფიქრობს. ის თავს ღირსეულად გრძნობს. ის დარწმუნებულია და ვიღაცის დაცინვა არ დაცინვაზე
არასწორი რეაგირება არ აქვს. ამენ. თავს გრძნობ საზოგადოების მნიშვნელოვან ნაწილად. ანუ ის რომ მე შეიძლება უბრალოდ სალონის თანამშრომელი ვარ და ვიღაცას თმას ულამაზებ, ან ფრჩილებს, ან ჩემი სამსახური არ არის ისეთი დიდებული როგორც პრეზიდენტის ან პრემიერ-მინისტრის, სულაც არ მაფიქრებინებს იმას რომ საჭირო არ ვარ. პირიქით მე ვთვლი რომ მე ღირსეული ადგილი მიჭირავს საზოგადოებაში, რომ მე ჩემი წვლილი შემაქვს ჩემი საზოგადოების განვითარებაში. ჩემი ღიმილი, ჩემი ერთგულება, ჩემი მუშაობის ხარისხი, ჩემი სწორი დამოკიდებულება ადამიანებისადმი, ჩემს გარშემო ბადებს ჩემნაირი თავისუფალ ადამიანებს. იცი რა მაგარი განცდა ეს. ვთვლი რომ შენი აზრიც სასარგებლოა. არ გეშინია შეცდომის დაშვების და კრიტიკის. აი მე რამოდენიმე ძალიან წარმატებულ ადამიანს ვიცნობ, რომელიც ძალიან უფრთხილდება საკუთარ იმიჯს. და ხშირ შემთხვევაში ეს დიდი მცდელობა საკუთარი იმიჯის გაფრთხილების ძალიან ცუცურნელს ტოვებს ხოლმე. განაცუდი ადამიანია, მაგრამ მისთვის დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ჩანდეს სრულყოფილად. ნუ ეცდები ჩანდეს სრულყოფილი. უბრალოდ იქონიელ ტოლვა სრულყოფილებისკენ. მაგრამ ნუ შეეცდები, რომ ჩანდეს სრულყოფილი. იმიტომ რომ სრულყოფილი არავინაა. და ადამიანები მაშინვე გრძნობენ ამას, როდესაც შენ იმაზე მეტად ცდილობ წარმოჩინდეს სრულყოფილად, ვიდრე ხარ და ხვდებიან, რომ ყალბი ხარ. ხვდებიან, რომ ეს ის არ არის, ვინც უნდა იყოს. ასეთ ადამიანებთან ურთიერთობა ძალიან ძნელია, მაგრამ როდესაც შენ ის ხარ, ვინც ხარ, არ გეშინია შეცდომის დაშვების, იცი რატო? იმიტომ რომ შეგიძლია აღიარო შენი შეცდომა. შეგიძლია გაიღიმო და თქვა: "უი, ბოდიშ. არო ისე რა ბზიკმა მიკბინა, მაგრამ ასე არ უნდა მოგზეულიყავი." ეს დიდი ძალაა, მეგობრებო. და ეს სიცხე და ხორცი რომ გიჭდება დროთა განმავლობაში, შენ შეცდომებსაც ნაკლებს უშვებ, იმიტომ რომ ნაძალადევად კი არ ცდილობ რაღაცის გარედან შეცვლას. შიგნით გაქვს სწორი შეფასება, ადეკვატური რეაგირება და ადრე თუ გვიან სწავლობ, რომ ნაკლები შეცდომები დაუშვა. არა და ისევ ისეთი ხალასი ხარ, ისევ ისეთი სუფთა და მიმზიდველი ხარ და ყველას უნდა შენთან ურთიერთობა. დამღლელია თამაში. იყავი ისეთი როგორიც ხარ. ასეთი ხარ ყველაზე საყვარელი და ასე უფრო ადვილად და მალე მიხვდები სად გაქვს შავარდნა? გამოგიჩნდება წრფელი შენსავით პირში მთქმელი და წრფელი ადამიანები გვერდზე და აღმოაჩენ რომ გაცილებით ადვილია ცხოვრება. მსახიობებთან ცხოვრება ძნელია ამ გაგებით, სხვა გაგებით არა. მტკიცედ გჯერა რომ არსებობს შენი წილი წარმატება და ბედნიერება. ეს ისიც როგორი დიდი ძალაა. აი თუ შენს მეგობარს მანქანა ყავს ისეთი როგორიც შენ გინდა, მაგრამ იცი რომ შენს გეყოლება ერთ თვეში, შეძლებ გულღიად მიხვიდე და მიულოცო. ეს პირველი ეტაპია, იმიტომ რომ იცი რომ შენს გეყოლება. მაგრამ ამის მერე მოდის ზრდასრული სიმწიფე და თუნდაც იცოდე რომ შენ არ გეყოლება, თუ თავისუფალი ადამიანი ხარ, მაინც შეძლებ რომ მიულოცო. ამას თავისი მიზეზი აქვს. და ეს მიზეზები ისევ საფრთხო წერილში იმალება და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ დღეს რამოდენიმეჯერ ვცდილობ რომ არ გადავტვირთო და ქადაგებაში არ გადამივიდეს, მაგრამ ვერ გაექცევით საფრთხო წერილს. ვერც ერთი ფსიქოლოგი პროფესიონალი, ვერავინ, ვინც ამ ქვეყანაზე პრეტენზიას აცხადებს რომ ჭკვიანია, ღმერთის გარეშე ვერ შეძლებს ამის გაკეთებას, იმიტომ რომ ღმერთის გამოძერწილები ვართ. ღმერთის პროექტები ვართ. ღმერთის ჩანაფიქრები ვართ. ღმერთმა დაწერა ჩვენი პროგრამა, ჩვენი software-ი, ასე ვთქვათ, შიგნით. და მან იცის, როგორ უნდა ვიფუნქციონეროთ. მის გარეშე ეს არ გამოვა. კი ცდილობს კაცობრიობა, მაგრამ არ გამოვა. და ღმერთი გეუბნება, რომ შენთვის არის მომავალი. რომ მისთვის შეუძლებელი არაფერია, რომ მას აქვს ყველასთვის მიუკერძოებლად სიყვარული, სიხარული. და ეს სიხარული არის სრულყოფილი სიხარული. ეს ყველაფერი ჩემი სიტყვები არაა, ეს ყველაფერი წმინდა წერილში წერია. ვისაც არ გაქვს აკითხული, წაიკითხეთ.
ამიტომ იცირა რომ შენს გეკნება გიადვილდება რომ სხვის სიხარულით გაიხარო. ეს იმას ნიშნავს რომ შურიანი აღარ ხარ. ეს იმას ნიშნავს რომ აღარ გჭირდება თამაში, როდესაც ვიღაცა წარმატებას აღწევს შენს გვერდ გაღიმებს. უი როგორ მიხარია, გოგო. არ გჭირდება რა. სახეზე გაწერია რო გიხარია. იმიტომ რომ ისწავლე როგორ გაიხარო სხვის სიხარულით. იმიტომ რომ თავისუფალი ადამიანი ხარ. შესაბამისად ნაპოვნი გაქვს შენი ფუნქცია და შენი ნიჭი. ეს საკვანძო რამეა. როდესაც შენი წილი ბედნიერების და სიხარულის იმედი გაქვს, ეს წარმოუდგენელია იმის გარეშე, რომ შენ არ გქონდეს ნაპოვნი შენი ადგილი. არ გქონდეს ნაპოვნი შენი მოწოდება, შენი ნიჭი. ეს წარმოუდგენელია ამის გარეშე. მაგრამ თუ უკვე შეგიძლია, მткиცეთ გჯეროდეს რომ შენ გაქვს მომავალი, წარმატების იმედი გაქვს და სხვისი წარმატებაც გიხარია უკვე, ეს იმას ნიშნავს რომ შენ სწორგზაზე გახარ და უკვე იპოვნე შენი ადგილი. ამ ეტაპისთვის მაინც ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ ესეც იცვლება პერიოდულად. 20-ის რო ხარ, სხვა ადგილი გაქვს, 30-ის რო ხარ, სხვა ადგილი გაქვს, 40-ის რო ხარ, სხვა ადგილი გაქვს და ასე შემდეგ. ამის იქით ჯერ ვერ ავედი 46-ის ვარ. რა არის ასკო? ძალიან ხშირად ადამიანები ნაცვლად საკუთარ თავზე შრომისაც ცდილობენ ასკო გადაფარონ ძლიერი მხარეებით, ან მათ წარმოდგენაში ძლიერი მხარეებით. რატომ ხდება ეს? იმიტომ რომ შინაგანზე მუშაობა არის ყველაზე მტკივნეული, ყველაზე რთული. აიძულო საკუთარი თავი რეალურად განიცდიდეს ზრდას, პროგრესს. რეალურად მუშაობდეს საკუთარ თავზე, ამტრევდე ხშირ შემთხვევაში ჩადებულ წლების განმავლობაში ჩადებულ სიმაგრეებს, რომელსაც ვინ გვიდებს და საიდან იდება, ამაზე ვილაპარაკებთ. ამიტომ უფრო ადვილია შენი ეს სუსტი მხარეები გადაფარო ძლიერი მხარეებით. და შეიძლება ზოგიერთმა თქვენი თავი ამოიცნოთ. მაგალითად, უფულობა სიღარიბე გარეგნობით. და კომპენსირო. წავალ წელში გავწყდები, შეიძლება ფული არ მაქვს, მაგრამ ერთ ძვირიან შარვალს ვიყიდი და ლამაზ მაკიაჟს გავიკეთებ, ნასესხები ფულით სალონში თმას დავიყენებ, ან რაღაცას ვიზამ, ან შეიძლება მაგარი მანქანა ვიყიდო, არავინ არ იცის რომ სახლი არ მაქვს, კარი არ მაქვს, მაგრამ მანქანა ხომ ხავს. სახში როდის მივიღვან იმა და მაგარი მანქანით დავდივარ. შეიძლება მშიერიც ვიყო, მაგრამ მაგარი მანქანით დავდივარ. შეიძლება დღეს პურის ფულით საწვავი ჩავასხა მანქანაში, მაგრამ იმ მანქანით გავევლი, იმიტომ რომ მინდა რომ გადავფარო ჩემი სისუსტე რაღაცა გარეგნული ატრიბუტიკით. უცოდინრობა კარგი საქციელით ან კარგი საქმეებით. ადამიანების არაკეთილ განწყობა მოსყიდვით. აი ვუყურებ რომ რაღაც არ მოგწონვა რა. ან რაღაცაში მაკრიტიკებ და ძალიან მტკივნეულად ხვდება და დაგელოდე სახლის კართან და ნაყინი მოგიტანე. აი ეს შენ. და იმედი მაქვს რომ ნაცვლად იმისა, რომ შენს კრიტიკას მოვისმენ და გამოვსწორდები, მოგისყიდი და აღარ გამაკრიტიკებ. ვინმეს გაიკეთებიათ ასე? ქთამს მაგარი ძალა აქვს. მუშაობს. რა დაიცით? ყველანი ქთამისტები ვართ. და უნდა ვიმუშაოთ საკუთარ თავზე. საკუთარი თავის დახვეწის ნაცვლად სხვებზე ლაფის დასხმით. ეს ძალიან მაგარი რამეა. ა? აი ვუყურებ და ვიღაცა კარგად ლაპარაკობს. და ყველა აქებს და რაღაცა მე არავინ შემაქოდა, რა უნდა მოვიფიქრო ახლა, რა უნდა მოვიფიქრო და აუ, ეგ ნანახი მაქვს, ვიღაცის ლაპარაკი აქვს მოსმენილი. გადაიწერა და იმას ლაპარაკობს. ო მაგარია. იმას აუსვი ცოტა ტალახი და მე ძალიან ჭუჭყიანი აღარჩან ვარ. აბავის გაუკეთები ასე. აი ზოგიერთები ძალიან წრფელები არიან. ყველას გაუკეთებია, ყველას. ზოგი 2 წლის ასაკში აკეთებს, ზოგი 5 წლის ასაკში. ზოგი 45 წლის ასაკში აკეთებს. ზოგი კუდება და სხვა საბრალებს პარიზს არიო.
ასე რომ ამას ასაკი არ აქვს, თუ არ მუშაობ საკუთარ თავზე. თუ შენი წარუმატებლობის გამართლება გინდა იმ მეთოდით, რომ სხვის წარმატებას ჩრდილი მიაყენო, სხვაზე თქლა, რომ ის არასწორად დაეუფლა, არასწორად იყიდა, мама მუყიდა, რა ენაღლება, ესეც სახლში დაიბადა და ამით იმშვიდებ თავს, იცოდე რომ სტარგზაზე დაგახარ, ასკო გაწვალებს გრნის შიგნიდან, არასრულფასოვნების კომპლექსი, ვინც გვიან შემოვიდა, მოკლედ არის ასკო. და თავს იმართლებ, სანამ შენ სხვაზე ლაფის დასხმით ცდილობ საკუთარი წარუმატებლობის გამართლებას, ან გაიოლებას საკუთარი განცდებისა და ემოციებისა, იცოდე რომ წინსვლა არ გაქვს. ღმერთი სამართლიანია. სადღაც შეიძლება ვიღაცას რაღაც წაართვა, ვიღაცას რაღაც მოპარო, დაეუფლო უკანონოდ, მაგრამ ეს დროებითია. მაინც არ მოგიტანს იმ თავს, შენ გეცოდინება. შეიძლება 100,000-იანი საათი გიკეთია, მაგრამ გეცოდინება, რომ შენთვის გემრიელი ნაყინის ყიდვაც გენანება ხანდახან. იმიტომ რომ აქ მაინც ღარიბი ხარ. გარედან მაგარი რამე გიკეთია, მაგრამ შიგნიდან ჯერ კიდევ ღარიბი ხარ. ძალიან მინდა რომ თქვა და ვიტყვი, უფალი იესო ქრისტე რომ მოვიდა, რევოლუცია მოახდინა ამ დედამიწაზე. რატომ იცით? ადამიანების ყურადღება გადაიტანა გარეგნულიდან შინაგანზე. მანამდე მრუშობა თითლებოდა თუ კაცი ქალთან იმრუშებდა ფიზიკურად და წაასრებდნენ თან. იესომ გითქვა, თუ გულის თქმით შეხედავ ვინმეს, მარტო შენს გულში თუ გაიფიქრებ, უკვე ეს მრუშობად გეთვლება. რატომ ისით? მან ძალიან დიდი ძალა გამოანთავისუფლა მისი მორწმუნეებისთვის. უკვე გარეგნულად კი არა, ჩვენ შიგნიდანაც შეგვიძლია განვიცადოთ პროგრესი, განთავისუფლდეთ და შიგნიდან რო ხარ თავისუფალი, ვინ რაც გინდა ის დაგიძახოს. რაზეც გინდა ის გელაპარაკოს. და მოვიდეს ახლა მესამე კლასელი ბავშვი და შენ 2 მეტრიანი ხარ და მეათე კლასელი ხარ და თან კრივზე დადიხარ და გითხრა, ბიჭო დაგანგრევ ახლა, ე! გაბრაზდები? არ გაბრაზდები, იმიტომ რომ დარწმუნებული ხარ, რომ ვერ დაგანგრევს. დედი, დედი ბიძია, ფისკენ დაიძინე. ეს ხდება, მაგრამ თუ არის შანსი, რომ დაგანგრიოს, ან თუ შენ დარწმუნებული არ ხარ, რომ ძლიერი ხარ, მაშინ შეიძლება მტკიცება დაიწყო. ე, ვისა ბიჭო, ე და დაარტყა და რაღაცა და მერე გვიან მიხვდე, რომ უი შეიძლებოდა, რომ არ დაგერწყა. მაგრამ ასკომ არ მოქცა იმის საშუალება, რომ ადეკვატური რეაგირება გქონოდა ამ გამოწვევაზე. მეთანხმებით? კი. დაცინვა. ძალიან საზიზღარი იარაღია. ასკოს იარაღია დაცინვა. ვიღაცამ გამოიარა, აი ისეთია შეროოცნებობ რო იყო. და ვერაფერს ვერ უპირისპირებ რა. და ასე გგონია, რომ ყველა ვინ შენს გვერდით დგას, ყველა ხვდება, რომ ის არის შენი ახდენილი ოცნება ოღონდ სხვის ცხოვრებაში. რა უნდა ქნა? დაპატარავდი, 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 დაპატარავდი და რასა გავს ბიჭო. ეს ინამდვილეში ეგეთი კი არ არის. ან რაღაცა გადაუკარე, ან განსაკუთრებით ქართულ სუფრებზე ხდება ხოლმე. აი თუ ერთი ზედმეტად თავისუფალია, ყურადღებას აქცევს ვიღაცებს, იქცევს ყურადღებას და არის ვიღაც, ვინც თავისუფალი არ არის, ზის, იტვირთებო, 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 რაქნას აღარ ეცის და შეხედავს და ბიჭო, რანაირად მიყურებ ეტყვი. რას გიყურებს მაო, შენ საერთარში მომიხედავს? არა ძმაო, რაღაცა სხვანაირად გადმომხედე და დაამციო რაღაცა ქნა, ან დაცინო, ან ვისიცნო ბიჭო, ან რას გავხარ ბიჭო, ან რაღაცა გაუკეთო ისეთი, რომ კომპენსაცია მოახდინო. ეს კი არ გინდა, განა მოგწონს.
მაგრამ იმდენად მტკივნეულია ეს ასკოს განცდა შენ შიგნით, რომ შენ შენ თავს არ ეკუთვნი. მონობაში ხარ, ტყვეობაში ხარ ამის და ტყვე იცით რას ნიშნავს? რასაც უნდა იმას კი არ აკეთებს. რასაც მისი მფლობელი უბრძანებს, იმას აკეთებს. უნდა, არ უნდა, ტკივა, არ ტკივა, უხარია, არ უხარია. და გიმონებს, მაგრამ ამისგან განთავისუფლების საშუალება არსებობს. ხანდახან ისე შევდივართ როლში, მთელი ცხოვრება ამა თუ იმ ნიღაბს ვეფარებით და ვეღარც კი ვგრძნობთ, რომ ეს ჩვენ არ ვართ. ჩვენ თქვით, რომ ნაცვლად იმისა, რომ ვიმუშაოთ საკუთარ თავზე, ჩვენ რაღაცა ნიღბებს ვირგებთ. რაღაცას მატერიალურს ვეფარებით, ან რაღაცა გარემოებებს ვეფარებით. და ვეჩვევით ხანდახან ამ როლის თამაშს. და გვიხორცდება მერე ეს ნიღაბი. და უკვე ჩვენ თვითონაც გვჯერა, რომ ასეთები ვართ. და რაც უფრო მეტად ვიჯერებთ, რომ ასეთები ვართ, მით უფრო შორს იწევს ჩვენი განთავისუფლების შანსი. ვერ ვითარდებით. რეალურ თავისუფლებას ვერ ვიმკვიდრებთ. უბრალოდ იცით როგორ არის? აი არის მაგალითად 20 გრადუსი სიცხე და 20 გრადუსზე რომელიღაცა ყვავილი ძლებს, მაგრამ 35 გრადუსზე ვერ გაძლებს. 45 გრადუსზე საერთოდ ვერ გაძლებს. უდაბნოს ტემპერატურაზე კი ძალიან ბევრი მცენარე ვერ ძლებს. რაც არ უნდა ბევრი წყალი დაასხა. და ხშირ შემთხვევაში ნიღაბს რო ირგებ, რაღაცა გარემოებებში ეს გეხმარება, რომ გაექცე საკუთარ ასკოს, არასრულფასოვნების კომპლექს, მაგრამ უფრო მძიმე გარემოებები რო დადგება, გახურდება ტემპერატურა, შენი შიგთავსი მაინც წარმოაჩენს თავს. მაინც გამოვლინდება. ამიტომ შიგნიდან თავისუფალი უნდა იყო რეალურად, რომ რაც არ უნდა მოხდეს, შენ იყო ის, ვინც ხარ. ამენ. წარმოგიდგენია? ამენ. ყველაზე სრულყოფილი ადამიანი იესო ქრისტე. ქარიშხალში მშვიდად იყო. ეძინა. მოციქულები პანიკაში არიან. ნუ თუ არ გადარდებს, გაიღვიძე ვიხჭობით. გაიღვიძა. არ დაასვენეს. ღამე არასვენებენ, დღე არასვენებენ, ქარიშხალში იქნება ის დამასვენონ. არც კარ დაასვენეს. შიმშილია უდაბნოში 40 დღე მარხულობს, ლოცულობს და ვიღაც მივიდა და ეუბნება. ეს ქვები პურება დაქციე. ვერ შიმშილმა ვერ აიძულა. ჯვარზეა გაკრული, ლანძღავენ, ლაფსასხამენ და ეუბნებიან თუ ღმერთის ძე ხარ და იქაც არ მოუნდა რომ დაეწყო მტკიცება რომ ღმერთის ძე იყო. მამას ელაპარაკებოდა და ეუბნებოდა: მამა, არიციან რას აკეთებენ და აპატიე. ეჭვი არ შეპარვია საკუთარ თავში. იცოდა ვისი გვარისა იყო. ვისგან იყო წარმოგზავნილი. რა ღირებულებები ჰქონდა და ამ ღირებულებებისთვის ცხოვრობდა სიკვდილის დადგომამდე. და მოკვდა და იმის გამო რომ ბოლომდე ერთგული იყო, სიკვდილმაც ვერ დააკავა. იესოზე მაგარი პიროვნება არ არსებობს. თუ გინდათ ვინმეს განაიღოთ მაგალითი, შეისწავლეთ იესო ქრისტეს ცხოვრება. შეისწავლე ქრისტეს ცხოვრებას, რეალურად განთავისუფლდები. ამენ, ამენ. ქრისტიანობა არ არის რაღაცა წესების წყვეობა. პირიქით, ქრისტიანობა არის თავისუფლება გარემოებების დიქტატისგან, განსაცდელებისგან. რეალურად შენ ხდები თავისუფალი ადამიანი, იმიტომ რომ არაფერზე აღარ ხარ დამოკიდებული. მაინც სამძლეა, სულ მალ და გადავდივარ ქადაგებაზე, მაგრამ არ მინდა, მინდა რომ ამ თემას არ გავწდეთ. ნახეთ, აი ეს გოგონა. ჩემი აზრით ძალიან საყვარელი გოგონაა. ბევრ გამხდარ ძვალსა და ტყავს ჯობია, მაგრამ ვერ ხვდება რა არის მისი ნამდვილი ღირებულება. ამიტომ გადაწყვიტა რომ არ დაენახოს ხალხს, ვერ მიხვდნენ ვინ არის და ნიღაბი გაიკეთა. ხტები დაიმალა. რამდენი საყვარელი პუტკუნა თავისუფალი ადამიანი მინახავს და რამდენი გაკვანძული მართლა მოდელივით ჩამოსხმული ადამიანი, მაგრამ გაკვანძული.
გარეგნობა არ ათავისუფლებს ადამიანებს, შინაგანი მდგომარეობა არის აღმატებული. ამენ. აგაი რომ მეთანხმებით. მაქვს კიასკო. არა სრულფასოვნების კომპლექსი. ვის აქვს? ზოგიერთები განთავისუფლების გზაზე დგანან, იმიტომ რომ ხელის აწევა არ ეზარებათ. როგორ უნდა დავადგინოთ? გვაქვს თუ არა არასრულფასოვნების კომპლექსი? სწრაფად უნდა გავერბინოთ, ჩემს გარდა მილიონი სპიკერია. მეშინია საკუთარი აზრის გამოთქმის. შეიძლება დამეთანხმო, შეიძლება არ დამეთანხმო, მაგრამ ეს ასკოს ბრალია. ხათრიანი ვარ. კი, მაგრამ ხათრი? ეს ხო დილობის გამოვლინებაა, ტყუილია. ასკოა. მინდა ვიყო ყველასათვის მოსაწონი. ამაში ცუდი რა არის? ეს კომპლექსია. ყველასათვის მოსაწონი ვერ იქნები. ამიტომ არ მინდა შეცდომების დაშვება. სულ ყოფილს ვთამაშობ. ასკო გაქვს. წარუმატებლობის შიში. ასკო გაქვს. ამაზე სხვა შეხვედრაზე ვილაპარაკებთ უფრო დაწვრილებით. არ მყავს ისეთი მეგობრები, როგორცაც ვიმსახურებ. აბა. ვის ვერ უგებენ მეგობრებიო? აი აქ მაინც ყველას გაქვთ ასკო. რაში? აი როცა ადამიანი იძახის, რომ არ მყავს ისეთი მეგობრები, როგორცაც ვიმსახურებ. არასრულფასოვნების კომპლექსია. ზუსტად ისეთი მეგობრები გყავს, როგორცაც იმსახურებ. ამინ? ეს ცოტა ცოტა სხვანაირი შეხედვა ამაზე, მაგრამ უნდა იცოდეთ. სანამ არ იმუშავებთ საკუთარ თავზე, სანამ არ ისწავლით, სანამ არ იქნებით თავისუფლები, არ გეყოლებათ ისეთი მეგობრები, როგორც გინდათ. თქვენნაირები გეყოლებათ. თქვენნაირი ასკოს ვირუსიანები. და ამას პირბადე არ შველის. ვერავინ მიგებს მეგობრობას თავიდანვე? ვერავინ მიგებს? მე ისეთი კარგი ვარ და ჩემი არავის ესმის. მე ერთადერთი ვარ. ვერავინ მიგებს? ეს კომპლექსია. ხანდახან იცით რა, არასრულფასოვნებას ხო განიცდის? ხანდახან ზედმეტფასოვნებასაც განიცდის ადამიანი. ამას რა აბრევიატურა მოუგონო, ამაზე შემდეგი თემისთვის ვიმუშავებ. ეჭვიანი ვარ. აი, ახლა ბევრს ოჯახი არ გაქვთ შექმნილი. მაგრამ იცოდეთ. ვისაც შეყვარებულები გყავთ მაინც. თუ ეჭვიანობ, ასკო გაქვს. რა კაია, რომ ვიღაცა შეყვარებული არ ყავს. თვითონაც დაიტანჯებოდა, იმასაც დატანჯავდა. რამდენი ტანჯვა გადაიტანე ბოლო შეყვარებულზე, ხო გახსოვს? ასკოს ბრალი იყო. დაინახე შენი შეყვარებული ვიღაცას ელაპარაკება და რაღაცეები დაგემართა. ციგნის დაწერა შეიძლება ისეთი ფანტაზია ჩაგერთო. ეხლა ის იმას ამას ეუბნება. არა, ნახდა ჩემს ელაპარაკობენ. თან რას ეტყვის ნეტა ეხლა? გუში რო ჩაი გადავისხი მუხლებზე? მუხლებზე? არა და იმან უთხრა, მათემატიკის ციგნი სადიშოვნეო. და ამან უთხრა, არ ვიცი მეჩქარება შეყვარებული მელოდებაო და შენსკენ გამოიხედა. მაგრამ შენ ციგნი დაწერე. და სახში რომ მიხვედით ან პაემანზე. უი, გამიქცე სადღაც. სახში რომ მიხვედით ან პაემანზე, დაიწყე ფრთხილად, იმიტომ რომ შენ ხო გაქვს უკვე ნიღაბი, რომ ვითომ არაფერი არ გადარდებს. ეს ნიღაბი მოირგე, დინჯად დაიწყე ლაპარაკი. ხო მართლა? კიდე როდის ხვდებით? რას ხვდებით? რა არ შევთანხმე. აბა რა იყო ეს? ჩემზე რამე გითხრა?
ადამიანი შოკშია. სუ რაღაცა ერთი წუთი გამოელაპარაკა ვიღაცას და შენ იმდენი კითხვა დაგიგროვდა ამ ერთ წუთზე. მართლა ვერ ხვდება რა შეასაქმე. მაგრამ ეს ასკო საშინელებაა. თავისუფალი ადამიანი რა კაია. თავისუფალ ადამიანს ისიც როგორი რეაგირება აქვს. ბოდიშით ამ გამოთქმაზე, მაგრამ თუ იმდენად შტერია, რომ ვერ მიხვდა რა კარგი ვარ. ყოველსვან ბოფირო შენი თავის ღირსების განცდა თუ არ გაქვს სხვასაც ვერ მოექცევი ღირსეულად შენი თავი თუ არ გიყვარს სხვასაც ვერ შეიყვარებ შენი თავი თუ არ მოგწონს სხვასაც ვერ მოიწონებ რო გეზიზღება შენი თავი და არ მოგწონს ეგეც ასკოა აი მეორე ასკო ესეთი ყავს პრინცესა, მაგრამ ისიც ნიღაბს ატარებს. 14 წლის ვიყავი, ჩემს მამიდაშვილთან მივედი სახლში. პირველად გონი მაშინ ნახე მიშელ ფეიფერის პლაკატი. ეს ძალიან დიდი ხნის წინ იყო, სხვა ქვეყანაში ვცხოვრობდით, სხვანაირი წესჩვეულებები იყო და ყველაფერი და ეს დიდ პლაკატებს მიასყიდებდნენ ხოლმე. და ეს ვინ არის თქო შევეკითხე, ძალიან ლამაზი მომეჩვენა და ესო ბიჭო მიშელ ფეიფერიაო. აურა ლამაზია თქო თავის ოთახში ქონდა გაკროლი და ვლაპარაკობდით თურმე რა ლამაზები ყოფილან ფრანგული წარმოშობის ჰოლივუდერი ქალები და სულ ცოტა ხანში სადღაც გაზეთს ვკითხულობ და დავინახე მიშელ ფეიფერი აწერია და მიშელ ფეიფერი თურმე იძახის რომ ცუდი ფეხები აქვს და თავისი თითები არ მოსწონს და კომპლექსდება და აუ იძახი ну то შესაძლებელია ესეთი რამ იცით სხვები რას ფიქრობენ შენზე მაგას დიდი მნიშვნელობა არ აქვს თუ შენ გაქვს ცუდი წარმოდგენა საკუთარ თავზე თუ შენ არ მოგწონს შენი თავი ყველამ რო პრინცესა გეძახოს და დედოფალი გეძახოს ამას შეთვის მნიშვნელობა არ ექნება და პირიქით თუ შენ მოგწონ შენი თავი. ნიშნულობა არ აქვს. რას ფიქრობს შენი მეზობელი ჯემალა შენზე? აგახსოვ ჯემალა. ვისაც ახსოვს. მიჭირ სხვა ადამიანების ნდობა. ესეც ასკოა. იმიტომ რომ რაღაცა ნაჭუჭსეძებ თავშესაფარს და გეშინია რომ მოტყუებული არიყო. არა უშავს თუ მოგატყუებენ სიყვარულს ყოველივე სიჯერა. ყველა თავის თავს ატყუებს საბოლოო ჯამში. უბრალოდ ორჯერ და სამჯერ აღარ უნდა მოატყუებინო ერთი და იგივე ადამიანს ის. უბრალოდ არსებობს რაღაც რაღაცეები, რისი შესწავლა შეიძლება და ეს კიდევ სხვა საკითხია, რომ მიხვდე გატყუებენ თუ არა, მაგრამ უმიზეზოდ რომ უნდობლობას უცხადებ ადამიანებს, ეს უკვე ასკოა. არსია მოუნებს კათინაურები, ანუ კომპლიმენტები. ერთხელ ასეთი შემთხვევა მქონდა. ადამიანს კომპლიმენტი უთხარი. შემომხედე ესე. რას გულისხმობო მითხრა. ესეთი რამ უპრეცედენტო იყო ჩემთვის. რას უნდა გულისხმობდე მე უთხარი. არა, მითხარი ერთი რას გულისხმობო. ყველა შენაირი ხوار იქნებაო. დამცინიო, ხო? ღმერთი ჯულიცა. მე მინდა გიმკურნალო ბიძია, ფეხზე დაგაყენო. ხედავ რომ ზედმეტად ხათრიანი ხარ და გაგამხნევო. სიკეთე უკენი ხაზე დაუდე და თქვენი სიტყვა იმის დაბოლოება. ეგეც ასკოა. როცა იძახი რომ სიკეთის ქონას აზრი არ აქვს. აუცილებლად ბოროტებით მოგიბრუნდება. ეგეც ასკოა. ხომ მეთანხმებით? ვინც არ მეთანხმებით, მაინც დამეთანხმებით მერე. წლები რომ გავა. გაურბივარ ხალხრავალ შეკრებებს. ადამიანი არის რატომ მიყვარხარ ლაშარა?
მაგის ქვა მინდოდა. სოციუმისთვის არის გაჩენილი, სოციალური არსება, ურთიერთობისთვის. თუ აი ამ ბუნებრივ მოთხოვნილებას ემალები, ასკო გაქვს. ასკო, ანუ არასრულფასოვნების კომპლექსი. ვინც გვიანი მოხოდით აუცილებლად ნახეთ ჩანაწერი, თორემ ნახევარი გაგეპარათ. მეზიზღება საკუთარი თავი. ვის ეზიზღება საკუთარი თავი? არ მიხარია სხვისი წარმატება. პირველი ადამიანი ვინ იყო ბიბლიაში? კაენი. ამ დედამიწაზე არ გაეხარდა თავისი ძმის წარმატება. ზეგან გახსოვთ, თუ შენი წარმატების იმედი გაქვს, არასრულფასოვნების განთავისუფლდები. წარმოიდგინეთ, აბელის მსხვერპლი მიიღო ღმერთმა, კაენისას არ მიხედა, დაბლოკა. გაბრაზდა კაენი და თავის ძმა მოკლა. ნაცვლად იმისა ეკითხა, ბიჭო, რა გააკეთე ესეთი ჩემო ძმაო, რომ შენი მსხვერპლი მიიღო? წასულიყო და იმასაც მიეტანა ის მსხვერპლი. იმას ეგონა, რომ მარტო აბელისთვის ჰქონდა სიკეთე ღმერთს. იმიტომ რომ იფიქრა, აბელი კარგია, მე ცუდი ვარ. ამიტომ აბელი უნდა მოუკლა, რომ მე მარტო დავრჩე და მე რაღაც იზამს. იძულებული იქნება, რომ ჩემი მსხვერპლიც მიიღოს. მოდით, ნუ დავხოცავთ კარგ ადამიანებს ჩვენს გარშემო. თავი დავიმდაბლოთ და შევეკითხოთ. თუსკა რა საკეთები ესეთი ლამაზი და ჭკვიანი რო ხარ, მეც მინდა. იქნებ გვასწავლოს. თუ ის არ გვასწავლის, შაკოსთან მივიდეთ, გიგასთან მივიდეთ, ვიღაც მაინც გვასწავლის. აი ქეთი გვასწავლის, როგორ უნდა გავიღიმოთ. იცით? ერთი მეგობარი მყავდა და ტოიოტა პრადო იყიდა. როგორ მახსოვს. ამ ხელა გაკვეთილი ვისწავლე მაშინ. შეაგელო ეზოში, ორნი ვართ. ვა, ბიჭო, რა მაგარია ვე უბნე, ვირა კარგია, ჩავჯე ქიმი, ვა სიგნალე გავატარე, გამოვატარე. მეორე გვერდზე დგას, ხმას არიღებს და ამაზო ძმაო, შტანგები მალე უტყდებაო. არა, წრფელად უნდა გითხრათ, რომ როგორც გამოუხატე, ისეთი გახარებულიც არ ვიყავი. მაგრამ გახარებული ვიყავი. ცოტა ზედმეტად გამოუხატე. ჩემს თავზე მუშაობდი. ჩემს მომავალს უყურებდი. ისიც მუშაობდა ალბათ საკუთარ თავზე. ის რო არ უთხრა, შედებილო, ეს მანქანა არ გეკუთვნისო. ან თავში აგური რო არ ჩაარტყა და უფრო პროგრესირებადი რეაქცია ჰქონდა. ამას შტანგები უტყდება მალეო. შტანგა არის ხარიხა. ხოდა არ ვიცი, აი ტოიოტა პრადოსთან ხარიხა როგორ დავაკავშირო, ვერ ხვდები. ამიტომ ეს ბჭყალებში ბოდიში გთხოვთ. მაღიზიანებს თავისუფალი ადამიანები. აი მე ხო არა ვარ თავისუფალი, მაგრამ ჩემს გვერდზე ვიღაცა იცინის, ვიღაცა რაღაცას ყვება, ვიღაცა საკუთარ თავს დასცინის, ვიღაცა კომპლიმენტებს ეუბნება ვიღაცას, ვიღაცა გაბედულად წარმოთქვამს აზრებს, ხანდახან ძალიან შტერულს. მე უფრო ჭკვიანი აზრები მაქვს, მაგრამ ის გაბედულად წარმოთქვამს, თავისუფალია. და მაღიზიანებს ასეთი ადამიანების გვერდით ყოფნა. ასკო. ჯობია, რომ შეეჩვიო ასეთი ადამიანების გვერდით ყოფნას, იმიტომ რომ ასეთი ადამიანებისგან უნდა ისწავლო, როგორ უნდა იყო თავისუფალი. ზოგს ბუნებრივად აქვს თავისუფლება რაღაცა სფეროში მიცემული, ზოგს არ აქვს ბუნებრივად, მაგრამ დამერწმუნეთ, ისინი უფრო თავისუფლები ხდებიან, ვინც მუშაობენ საკუთარ თავზე და არა ისინი, ვისაც ბუნებრივად აქვს თავისუფალი თვისებები მიცემული. იმიტომ რომ ის, ვინც მუშაობს საკუთარ თავზე, მან იცის გზა მონობიდან თავისუფლებამდე. და ის დარწმუნებულია თავის ყველა მონაპოვარში. და ვისაც ბუნებრივად დაყვა რაღაც, კი მოქმედებს ასე, მაგრამ რომ მოაყოლო რატო მოქმედებს, შეიძლება ვერც გითხრას რატოა თავისუფალი. ასე რომ მეგობრებო,
სასოწარკვეთილებას ნუ მიეცემით, ვიმუშაოთ საკუთარ თავზე, ნიღბებს კი არ მივეწებოთ, საკუთარ თავზე ვიმუშაოთ. აი ეს ყველაზე საზიზღარი რამ არის. მიყვარს სხვა ადამიანების გაკონტროლება. ესეც ასკოა. დაცინვით, ცინიზმით, თუნდაც შეიძლება კომპლიმენტით. სხვადასხვა მეთოდებს ვიყენებ, მაგრამ ვაკონტროლებ ადამიანებს. მინდა რომ ჩემთან იყვნენ დაკავშირებულნი. საერთოდ დავჭირდები, მაგრამ რაღაცნაირად უნდა დავაჭირო ჩემი თავი. ამიტომ კომპლიმენტებს ვეუბნები ყოველ დღე. ერთი ამბავი მახსენდება. მოციქული პავლე თავის მეგობრებთან ერთად რომელიღაცა ქალაქში მსახურებას ეწევა და პითონის სულით შეპყრობილი ქალია ერთი. დაყვირის, ესენი არიან უზენაესის ძეები, უსმინეთ მას. ვერანაირი ზეგავლენა ვერ ექნებოდა მათზე. ვერანაირი ზეგავლენა. თავი რო გამოევლინა როგორც პითონის სულს, მაშინვე შერიცხავდა პავლე იესო ქრისტეს სახელი და განთავისუფლდებოდა ის ქალის და ზეგავლენის იმედის ნასახიც კი არ ექნებოდა, მაგრამ სხვანა ბიჯი შეარჩია ბოროტმა სულმა. შეკება დაუწყო, შეკება იქნებ შესულიყო როგორმე ნდობაში. შეგაქებს, კომპლიმენტებს გეტყვის და მერე გეტყვის, იცი რა, იქ არ გინდა. აქეთ წამოდი, აქეთ უფრო კარგები ვართ. მანამდე ერთი თვე გაქებდა, გეპატიჟებოდა ناقინზე, ყავაზე, სტუმრად მოდიოდა, კითხულობდა და ფიქრობდი, კაცო, мама ჩემს და დედა ჩემს არ მოუკითხი ვარ ამდენჯერ. ამას რა ჭირს? აი, შენი მოჩანგვა უნდა. ხანდახან კონსულტაციას უწევს ერთი ადამიანი მეორეს. როგორ უნდა წარმართო ურთიერთობები შეყვარებულთან? და შედეგი დადგა სამეთვის მერე. ამას გაშორდა და ახლა ამის შეყვარებული გახდა. ასეთი რაღაცები ხდება. შედიხარ ნდობაში. მეგობრობის საბაბით, კათინაურებით, საჩუქრებით, მაგრამ მიზანი გაქვს შენი. ესეც ასკოა. აკონტროლებს სხვა ადამიანებს. რატომ? იმიტომ რომ ჩვენი თვით შეფასება ვერ აკმაყოფილებს ჩვენშივე ჩამოყალიბებული სტანდარტების ერთობლიობას. რატომ ვიქცევით ასე? რატომ გვაკონტროლებს არასრულფასოვნების კომპლექსი? იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს რაღაცა წარმოდგენა შექმნილი, რაღაცა სტანდარტები გვაქვს დაწესებული საკუთარი თავისთვის, სისტემა გვაქვს შექმნილი და როდესაც აი ამ საკუთარ შეფასებებს, საკუთარ ღირებულებებს ვადარებთ საკუთარ თავს, ვერ ვაკმაყოფილებთ ჩვენივე შეფასებას და არ მოგწონს საკუთარი თავი. მეთანხმებით? და გონია რომ აი ზუსტად ისეთი რო ვიყო როგორც ბრედ პიტი ან ანჯელინა ჯოლი ან დათა თუთაშხია, არ ვიცი ვის ვინ მოგწონთ, მაგარი ვიქნებოდი. ჩამოგიყალიბდა რაღაცა სისტემა ღირებულებების, სტანდარტების, რომ კაცი უნდა იყოს ასეთი, კუნთა, ქერათმიანი, ცისფერთვალება, დაახლოებით ესეთი ცხვირი უნდა კონდეს, მე რომ აქვს, თუ გინდა რომ იყოს სრულყოფილი. განატყუილია, მაგრამ ამის გარეშე შეიძლება იყოს სრულყოფილი. ხო ბაჭო? ვინ გვიდგენს ამ სტანდარტებს, მეგობრებო? საიდან მოდის ეს სტანდარტები? ახეთ მშობლების დამოკიდებულება ჩვენდამე. უნდა ვაღიარო, რომ ძალიან ძნელია 30 წლის მშობელმა არ დააკომპლექსო 5 წლის შვილი. იმიტომ რომ გინდა რომ შენაირად აზროვნებდეს, შენაირად ფიქრობდეს, შენაირად წარმატებული იყოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აჩქარე პროცესებს და კომპლექსდებიან. დიდი სიბრძნეა საჭირო რომ შენს გარშემო ადამიანები არ დააკომპლექსო. წმინდა წერილი ამბობს, მოციქული პავლე ამბობს, შენ რო თავისუფალი ხარო, შენმა თავისუფლებამ არ დააკომპლექსოსო შენს გვერდით შენი ძმა, რომელიც ვერ არის ისეთი თავისუფალი. ეს ხელოვნებაა.
ძალიან უნდა გიყვარდეს და ძალიანაც რო გიყვარს შენი 10%-იანი ტვინი მაინც ვერ ხედავს ყველა გზას როგორ არ უნდა დააკომპლექსო შენზე მონდობილი ადამიანები თუმცა თუ ძალიან მოინდომებ თუ შეცდომების აღიარება შეგიძლია გამოუსწორებელი არაფერია მშობლები ბებია ბაბუა მეზობლები აგერ ნახე ჩხუბობენ და შენ შუაში ხარ და აშველებ მასწავლებელი მშობლების მერე ალბათ მასწავლებელთან გადიხარ აი ამ სურათს როცა ვამონტაჟებდი გამახსენდა ჩემ შულს რო ვამეცადინებ ხოლმე ხანდახან როგორ კარგავ წონასწორობას დამნაშავე ვარ ისე შენ თითქოს შენი გადმოსახედიდან ლაპარაკობ რაღაცას მაგრამ ის ხომ ვერ აღიქوامს ისე როგორ საჭიროა იბადება ასკო გამოგიტყდებით და ბოდიში მომიხდია ჩემი შვილებისთვის ხანდახან მიტირია კიდეც იმიტომ რომ მივხვდი რომ მისი პატარა გული დაუჭერი ბრალი დაუდე იმაში რაშიც არისო დამნაშავე რაც უფრო თავისუფალი ხარ ასკოსგან მით უფრო ადვილად იხე უკან იმიტომ რომ ხვდები რომ სრულყოფილი არავინაა და ჩვენ ჩვენი სიწრფელით უკან დახევით ბოდიშების მოხდით დანაშაულის აღიარებით უნდა გავზარდოთ ერთმანეთი აი ჩემი მეუღლე აქეთ გადმოჭდა ეს იმის ნიშანია რომ მალე უნდა მანიშნოს შენი დრო ამოიწურაო აი დამა კომპლექსა უკვე რა ასკო ნახეთ მეგობრები აი მეგობრები არის ზედა ფაზაში იმიტომ რომ ძალიან დიდ ზეგავლენას ახდენენ ადამიანზე რაღაცა მომენტამდე მშობლები დებენ ამ ფუნდამენტს და მერე მეგობრების თავისუფალ ვარდნაში ერევა შენი ცხოვრება. დიდ ზეგავლენას ახდენენ და თუ ის საძირკველი რომელიც ჩადებული აქვს შენს მშობლებს შენში მყარი არ აღმოჩნდა ან არ იფხიზლე შენს და შენმა მშობლებმაც შეიძლება უცებ სულ სხვა პლანეტაზე აღმოჩნდე. გაკომპლექსებენ ერთ-ერთი უძლიერესი იარაღი ეშმაკის ადამიანების გაუაზრებლად მეგობრებისაც არის ასკო. ისე დაგაკომპლექსებს ადამიანი თვითონაც ვერ ხვდება და შენ აღარ გჭირდება არაფრის დაძალება, შენ თვითონ მიდიხარ და აკეთებ იმას, რაც არასწორია. ამიტომ წერია წმინდა წერილში, რომ ცუდი საზოგადოებანი რყნიან კეთილ ჩვევებს. ეს საზოგადოება შეიძლება იყოს სამეზობლო, სანათესაო, მასწავლებელი, სამეგობრო, შეიძლება იყოს მოდა, აი აქ ფეშენ სტორ წერია. მოდა. მოდაა რომ მაგარი ტელეფონი უნდა გქონდეს. მოდაა რომ ასეთი ტანსაცმელი უნდა გეცვას. და ეს სტანდარტები გამუდმებით იცვლება და ძალიან დიდ ხარჯებს და ყურადღებას მოითხოვს და ადამიანები ნაცვლად იმისა რომ საკუთარ შინაგანზე იყვნენ კონცენტრირებულნი და განვითარდნენ და იყვნენ თავისუფალი მისდევენ ერთი ახალი მოდის გამოფცხინებიდან მეორე ახალი მოდის გამოფცხინებას და ვალებიდან ვალებში ტკივილიდან ტკივილში კომპლექსიდან კომპლექსში ინაცვლებენ და მაინც ვერ პოულობენ ან თავისუფლებას აბა რა გონია ახლა შენ გათვლილი არა აქვს სოფლიო ინდუსტრიას, აი ეს არის iPhone 6 პლუსი. ნეტა განახად 11-ს როგორ ვუყურებ ხოლმე. რაღაცა ძალიან მაგარი მგონია. ეხა 12 უნდა გამოვიდეს თუ გამოვიდა. როგორ გვიჭერენ ადამიანებს არა? გეტყვი რომ ის არის მაგარი და მაგარ ტიპებს ის აქვთ. საიდან გებულობ ამას? ჩარტე უნდა უყურო დათა თუთაშხიას და ამოხდა პოპ-აპი. iPhone 11 Pro. უპროცენტო განვადება. სამ დღეში. ბილბორდები. ნახეთ, აი აქ ბილბორდია. Gucci აწერია. ეხლა კარგად არ ჩანს. უკან არის პალმები, მაგარი სასტუმრო 4-ვარსკვლავიანი თუ 5-ვარსკვლავიანი. მოდელი გოგოები არიან. ბიჭია ისეთი, აგერ ლაბაროზის ძალიან ლამაზი. მაგარი სათვალეები უკეთია და რაღაცა და შევხედე ახლა მე აღარც მამაკ ისეთი ლაბასრო აქვს, აი ვანათებ ახლა ზე თმაზე. იქნება ამოუწვა რამენაირად. არც ისეთი მომხიბლელი ღიმილი მაქვს ლაბასრო აქვს და ბილბორდმას მაინც და მაინც ის გამოანათა და გავიარე, დავინახე და ერთი თვე დეპრესიაში ვარ. ესეთი ვერ გავხდები ვერასდროს.
ხედავთ, როგორ დებს ეს ქვეყნიერება, ეს სისტემა კაცობრიობის შენში, აი ამ ასკო სხვა და სხვა მიმართულებას, ნაირ სახეობას. ეს ყველაფერი დროთა განმავლობაში ყალიბდება. ზოგი წიგნებს კითხულობს, ახე წიგნებიც მაქვს შეყვანილი. ეს იგნებსში არის უამრავი გმირი ადამიანების შელამაზებული ისტორიები და იმ წიგნებში მე შენი ფანტაზიას მუშაობს, რაღაცა სწავლობ, რაღაცა ილექება შენში და მორჩი წიგნს და აღარ გინდა რეალურ სამყაროში ცხოვრება. რა კარგი იყო ეს წიგნი. იმიტომ რომ იქ მთავარ გმირთან შენი თავის ასოციაცია მოახდინე, კითხულობ ამ წიგნებს, ოცნებობ რაღაცეებზე და ოცნება სხვათა შორის ცუდი არა, ამასაც ვიტყვით. მაგრამ დაკომპლექსდი, სარკეში ჩაიხედე და გინდა რომ გატეხო. იმიტომ რომ გეგონა რომ იქ დაინახავდი, არ ვიცი რომელი გმირი დავასახელო, ხაიხანია მხატვრული ლიტერატურა აღარ წამიკითხავს. ჩემი გმირი არის იესო ქრისტე. ამენ. ამიტომ რაც ბიბლიის კითხვა დაიწყე, ვეღარ უკითხულობ სხვა წიგნებს, ძალიან მეყვარდა წიგნების კითხვა. ყველაფერი არის მოპარული ბიბლიიდან. ყველა გრძნობა, ყველა ემოცია, ყველა ისტორია. ძალიან მინდა რომ რაღაცა წიგნმა გამიტაცოს, გავიხსენო ჩემი სიღმაწვილე, არ გამომდის. ბიბლია. იმიტომ რომ ის მაჩვენებს ნამდვილი თავისუფლებისკენ სავალ გზას. იმიტომ კი არა რომ ესე უნდა უკითხულობდე. არა. იმიტომ რომ იმაზე ჭკვიანურს და ბრძნულს ვერაფერს ხედავ. ვინ უნდა გვინდგენ სტანდარტებს? აი მივედით ლოგიკურად იქამდე. ის ყველაფერი რაც იქ ნახეთ, აი ეს ყველაფერი? არა. სტანდარტებს უნდა გვიდგენდეს არა მასშტაბებელი, არა გარემო, არა სტიქია, არამედ ის, ვინც გაგვაჩინა. აბენ. წარმოგიდგენიათ, iPhone-ის ყველა ფუნქცია მე დღემდე არ ვიცი, რამდენი წელია iPhone-ს ვატარებ. არ ვიცი. აი PowerPoint-ის პრეზენტაციას რო ვაკეთებდი, ადრე რაღაცნაირად სხვანაირად ვაკეთებდი. დღეს რაღაც რაღაცეები აღარ მახსოვს. მაგრამ ის ვინც შექმნა მან იცის ყველაფერი PowerPoint-ზე. ვინ იცის ყველაზე კარგად ადამიანის შესახებ? მისი შინაგანის შესახებ, რომელიც არის მშვენივრა. მისი თავისუფლების შესახებ, მისი მონობის შესახებ, თუ არა იმან, ვინც შექმნა ეს ადამიანი. ის ვისი პროექტიც ვართ? უხილავი ღმერთი, რომელსაც ეკუთვნის მთელი სამყარო. გინდა მაგარი კონსულტაცია გაიარო განთავისუფლებაზე? ასკოსგან განთავისუფლებაზე? გაიცანი ღმერთი. მიდი მასთან. იკითხე მისი წმინდა წერილი. ყველაფერი აქვს აღწერილი მას. შენს ფსიქეზე, შენს შინაგანზე. ის არის პროფესიონალი. მთელი პროგრამა, შენი DNA-მი მან გაწერა. სანამ შენ საერთოდ გაიგებდი, რომ არსებობს DNA-მი, ის უკვე ფორმულებს წერდა შენზე. შენი დედის მუცელში ასე წერია. უფრო მეტიც, სანამ შენ დაიბადებოდი და ეს ქვეყნიერება შეიქმნებოდა, მანამდე გიცნობდა ის შენი სახელით. იმაზე კარგად ვერავინ დაგეხმარება. როგორ დავძლიოთ ასკო? ძალიან სწრაფად უნდა გადავხდეთ, მალე ვამთავრებ. პირველ რიგში უნდა გამოუტყდე საკუთარ თავს, რომ შენ გაწვალებს არასრულფასოვნების კომპლექსი. თუ იმდენ ძალასაც იპოვნე, რომ მარტო საკუთარ თავს კი არა, ლოცვაში ღმერთსაც გამოუტყდები და რამოდენიმე საიმედო სანდო მეგობართანაც აღიარებ, ბუმბერაზე ნაბიჯებით წახვალ წინ. რა მაგარია საკუთარი სისუსტეების აღიარება საჯაროდ. განთავისუფლებს. კი დაკვირდით, რომ არ ვიქადაგებ მეთქი, მაგრამ წმინდა წერილში წერია, დაფარულს რომ გამოიტან სინათლეზე, თავისუფლდები. სიბნელიდან რომ მიანათებ, სინათლის შუქზე გამოიტან, თავისუფლდები. არ იცი როგორ, მაგრამ ღმერთმა ასე დაადგინა, თუ თავს დაიმდაბლებ და ცუდი გაგებით არტისტობას არ დაიწყებ და თამაშს არ დაიწყებ, დაიტყვი რომ იცი რა, გამარჯობა, მე მქვია გურამი და ვარ მელოტი. ცოტათი.
არ დამცინოთ, თორე თქვენს გაგცოდათ. გულზე მოგეშვება. ყველაზე უმტკივნეულო რამ თქვი, მაგრამ მიუარჯი შეთამაში. მიდით და აღიარეთ თქვენი სიზუსტეები. თუ ვერ ენდობით ადამიანებს, ჯობია მათთან არ აღიაროთ, რომ თქვენს წინა აღამდეგ არ გამოიყენონ, მაგრამ არიან უთუოდ ადამიანები თქვენს ცხოვრებაში ისეთები, ვინც მოგისმენს და კარგ რჩევასაც მოგცემს. მეორე, არ შეადარო საკუთარი თავი სხვას, წარმატებულს ან წარუმატებელს. იპოვე საკუთარი მოწოდება და ადგილი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მნიშვნელობა არა აქვს, როგორი მშობლების შვილი ხარ, როგორი საზოგადოებრივი მდგომარეობა აქვს შენს ოჯახს, როგორი საწყისი გაქვს. მილიონერების ოჯახში დაიბადე თუ ღარიბების, ნუ დაიწყებ საკუთარი თავის შედარება სხვა ადამიანებთან, ნუ შეეცდები მათი ცხოვრება მოირგო შენს თარგად, ნუ შეეცდები იყო მეორე ბრედ პიტი ან დათა თუთაშხია, სიტყვაზე ვიძახი, იყავი ის ვინც ხარ. ცუდ პრემიერ-მინისტრობას ჯობია კარგი დალაქი იყო, ან კარგი პოვარი, ან კარგი ფეხბურთელი, ან კარგი კალათბურთელი. ჩვენ თქვით, რომ ყველა ადამიანი მიუკერძოებლად უყვარს მას, ვისი პროექტიც არის ადამიანი. ყველას აძლევს ერთი და იგივე შესაძლებლობებს, ოღონ ეს შესაძლებლობები არ გაიზომება მატერიალურად, ფინანსურად, სოციალური მდგომარეობით, გარეგნული შეხედულებით. შიგნით ყველას აქვს ერთი და იგივე საწყისი მდგომარეობა. გააჩნია შენ რამი გაჩნია სიმდიდრედ, ფული, სოციალური მდგომარეობა, მშობლების ერთად ყოფნა თუ გაშორება, კარგი ტანსაცმელი თუ შინაგანი თავისუფლება. აი, თავისუფალი ყველას შეუძლია იყოს, კრეატიული ყველას შეუძლია იყოს, წარმატებული ყველას შეუძლია იყოს და შეიძლება შენ მსოფლიოში აღიარებული პოვარი იყო, თუმცა ერთ დროს ოცნებობდი რომ ყოფილიყავი პრეზიდენტი. ის პრეზიდენტი შეიძლება ისეთი აღმოჩნდეს, რომ 4 წლის მერე აღარავის ახსოვდეს, შენზე კი ციგნები იწერებოდეს, გადაცემებს იღებდნენ, საუკეთესო რესტორნების ქსელი ჰქონდეს და პრეზიდენტები მოდიოდნენ და პატივად თვლიდნენ და ძალიან დიდ ფულს იხდიდნენ იმაში, რომ შენი გაკეთებული კერძი დააგემოვნონ. იპოვე შენი ადგილი, იპოვე შენი მოწოდება, ნუ მიბაძავ სხვას, ნუ იქნები იმ დონეზე შთაგონებული ვიღაცის მიღწევებით, რომ შენც მოგინდეს მისი იმიტირება. შთაგონებული იყავი პრინციპებით, ბრძოლის უნარით, სიბეჯითით, მაგრამ არა კონკრეტული რაიმე მიღწევით, რომ არ გახდე უბადრუკი იმიტატორი. თუ შენ ადგილს ვერ იპოვი, თუ შენს მოწოდებას ვერ იპოვი, ის რისთვისაც გაგაჩინა ღმერთმა, წარმატება არ იქნება. შეიძლება კალათბურთისთვის ძალიან მაგარი ვიყო, მაგრამ ჭიდაობისთვის არ ვარგოდე. თუ მაინც და მაინც ავიჩემე, რომ მოჭიდავე უნდა ვიყო, განწირული ვარ კრახისთვის. მეთანხმებით? იპოვე შენი ადგილი. არი ხელმძღვანელო წარსულით, იქნება ეს წარუმატებლობანი შენი ოჯახის სოციალური სტატუსი, თუნდაც შენი წარმატება, იმიტომ რომ ზოგიერთი ადამიანი საკუთარი წარმატების ტყვეობაშია ხოლმე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და უყურეთ ამ სიტყვას, ისევ მოусმინეთ, იმიტომ რომ Facebook-ზე ეს აუცილებლად იქნება და სხვა ადგილებზეც. ნახეთ წმინდა წერილში რას ამბობს მოციქული პავლე ფილიპელთა 3:13-14: ძმებო, არ მიმაჩნია რომ უკვე მივახწია, არამედ ერთს ვაკეთებ, ვივიწყებ რაც უკან დარჩა და იმას ველტვი რაც ჩემს წინაა, ვილტვი მიზნისკენ, ღვთის უზენაესი მოწოდების ჯილდოსკენ ქრისტე იესოში. არ გეწყინოთ, მაგრამ თუ ღმერთთან ახლო ურთიერთობა არ გაქვთ, რაც არ უნდა მიაღწიოთ, კრახში დაასრულებ ცხოვრებას, იმედგაცრუებაში და დეპრესიაში. იმიტომ რომ ღმერთია სიხარულის წყარო. მან შექმნა, მან გაგაჩინა. თუ არ მეთანხმები, დამიკავშირდი მომწერე, ვილაპარაკო და დაგარწმუნებ, რომ ღმერთია შენი გამჩენი. ამენ. ვერ ყველაზე კარგად ის გიცნობს.
ყველაზე კარგად მანეცი შენი ტკივილები, შენი ხასიათები, საით უნდა წარგიძღვეს, როგორ უნდა გადაგალახინოს რაღაც რაღაცეები, რა გამოწვევების წინაშე გახარ, იმაზე კარგად დედა და мама ვერ დაგეხმარება, ღმერთია ერთადერთი განმანთავისუფლებელი და ასე წერია, ვისაც ის განთავისუფლებს, მართლა თავისუფალი იქნება. ამენ. ძალიან მალე ვამთავრებ. მიხაილ ჟვანეცკი, ერთი ებრაელი კაცია, ჩემი საყვარელი კაცია, ხშირად უსმენდი ხოლმე ადრე. იცით რა თქვა? ერთხელ კითხეს. სიბრძნე რა არისო? რაღაცა არ ჩანს, კარგად. და ასეთი რაღაც თქვა, იცით რა? სიბრძნე და გამოცდილება განსხვავდება ერთმანეთისგან. გამოცდილება გვაკავშირებს წარსულთანო, სიბრძნე კი მომავალთან, ანუ ბრძენი ხარო, თუ მომავალზე ფიქრობ და არ ხარ დამოკიდებული წარსულზეო. ნუ მივცემთო წარსულს იმის უფლებას, რომ განგვისაზღვროს ჩვენი მომავალი. იცით, წარსული ის არის, რასაც ვერ შეცვლი. ვერ შეცვლი იმ ფაქტს, რომ შენი მშობლები არ არიან ბილ გეიტსი და იმის ცოლი. ვერ შეცვლი მაგას. ვერ შეცვლი იმას, რომ არ დაიბადე მანჰეტენზე რომელიმე ჰოლივუდერი ვარსკვლავის სახლში. მაგას ვერ შეცვლი. ვერ შეცვლი იმას, რომ არ ხარ ბრედ პიტი და ანჯელინა ჯოლი, ან თუნდაც დათოლაბაძე. მაგას ვეღარ შეცვლი. რაც ხარ, ის ხარ. რა უქნას მაო? რაც ხარ, ის ხარ, მაგრამ შენ შეგიძლია არ მისცე წარსულის წარუმატებლობებს, ან ტკივილებს, ან იმას, რაც სხვანაირად მოხდა, არა ისე, როგორც შენ წარმოგიდგენია. არ მისცე იმის უფლება, რომ ზეგავლენა იქონიოს შენს მომავალზე. ხომ შეგიძლია ეს? ცოტა ძიმე სამუშაოა, მაგრამ შეგიძლია. ნიღბების გარეშე. აი ეს არის სამოქმედო გეგმა. ოცნება არის ჩემი საყვარელი იარაღი. ვიღაცეები ამბობენ ოცნებაო, ისო, ისო არ არის კარგიო. იცით რა არის ჩემთვის ოცნება? ჩემთვის არის ოცნება სურათი, ფაქტი შემდგარი ვირტუალურ სამყაროში. მომავალ დროში. იმ ოცნებაში მე უკვე ისეთი ვარ, როგორიც მინდა ვიყო. ისეთი ხარისხის თავისუფლება მაქვს, როგორიც წარმომიდგენია, რომ კარგია, როგორზეც ღმერთი მელაპარაკება წმინდა წერილში. ისეთი მიღწევები მაქვს, როგორიც მინდა რომ კონდეს. ისეთი ناقოფები მაქვს, როგორიც მინდა რომ კონდეს და ვოცნებობ. ხანდახან იმდენ ხანს ვოცნებობ, რომ მე თვითონ მეჯერება ამის მერე. და რწმენაში გადაიზრდება, იმიტომ რომ წმინდა წერილს რო ვკითხულობ, იქ მეუბნება ღმერთი, რომ მორწმუნისთვის შეუძლებელი არაფერია. რწმენით რომ უთხრა აი ამ თას, აღმოიფხვერი და გადაინერგეო, ესეც კი შესაძლებელიაო. ნუ თუ შეიძლება, უფალო იესო, შეიძლება ყველაფერი შესაძლებელია. ვოცნებო, ოცნება მაძლევს რწმენას, რწმენა არ მასვენებს და ვგეგმავ, როგორ უნდა მივახციო ჩემს ოცნებას. აი მე და გიგა ერთი ორი კვირის წინ რაღაცაზე ვლაპარაკობდით. ხედვა ქონდა. ვიცი რომ ბევრი იწვალა, რისკებზე წავიდა, გულშემატკივრობდი, რაღაც რაღაცები გააკეთა და მიხარია, მებრძოლი ადამიანია. ფეხზე არა გაყენებ გიგა, ისედაც ყველა გიცნობს. მებრძოლი ადამიანია, ვიცი სანამ ბრძოლის უნარი აქვს, მივანათო? აი ეს არის. შეიძლება ყველაფერი ისე არ გამოვიდეს, შეიძლება შენი გეგმა სრულყოფილი არ იყოს, მაგრამ გეგმის დახვეწა შეიძლება, თუ გეგმა საერთოდ არსებობს. თუ გეგმა არ არსებობს, რა დაიხვეწება? რის მიხედვით იმოქმედებ? რანაბიჯებს გადადგამ? მაგრამ თუ ოცნებობ, რწმენა გაქვს, გეგმა იბადება, თუნდაც უბადრუკი, თუნდაც სუსტი, მაგრამ გეგმა არის. შემდეგ უნდა დაიწყო გულმოდგინეთ ამ გეგმის განხორციელება. შეცდომები ბევრი იქნება, იმედგაცრუებები ბევრი იქნება. 10ჯერ წაიქცევი, 100ჯერ წაიქცევი, მაგრამ ისევ წმინდა წერილი ამბობს, მართალი კაცი 1000ჯერაც რომ წაიქცეს, მაინც წამოდგება. იმიტომ რომ ის ღმერთთან არის შეერთებული. ღმერთის აზროვნება უდევს გულში და შენ ადრე თუ გვიან ამ გულმოდგინებას მიყავ ხარ სიმტკიცემდე.
იბრძმედები. ბევრი შეცდომა ქონდა, მაგრამ იცი რომ ვიღაც, ვინც აკონტროლებს ამ სამყაროს, ის შენი გულშემატკივარია და გეუბნება, არასოდეს დაგტოვებ მარტო. არ დაგაგდებ და არ მიგატოვებ. ეს სიმტკიცე, მეგობრებო, მიგიყვანს იქამდე, რომ შენ შიგნით იქნები გულდაჯერებული, თავისუფალი. ჯერ შეიძლება ღარიბი იყო, ჯერ შეიძლება ფინანსური წარმატება არ გქონდეს, მაგრამ ვიღაცა რო დაგიძახებს, ღატაკი ხარ და უბადროკიო, აღარ გტკივა, იმიტომ რომ შენ იცი, იმხელა სიბრძნე გაქვს შიგნით, იმხელა გამოცდილება, იმხელა შინაგან სიმდიდრეს ატარებ, ამ შენ ღარიბი არ ხარ. ამ შენ ძალიან ბევრ მილიონერს ჯობი ხარ უკვე. იმიტომ რომ ის სიმდიდრე, რომელიც ღმერთმა ჩადო შენში, აი ამ ბრძოლის მეშვეობით, ამ გამოწვევების მეშვეობით, არ იყიდება არცერთ მაღაზიაში. ვერცერთი წიგნი ვერ წაგაკითხებს, ეს მოდის ინდივიდუალური გადაწყვეტილებების მეშვეობით, როდესაც შენ ღირსეულად პასუხობ გამოწვევას და მიდიხარ წინ. ამენ. და როდესაც ამ თავისუფლებას პოულობ, შენ ზეიმის მდგომარეობა გაქვს შიგნით. ისეთ გასხივოსნებულ ადამიანებს ეძახიან, ვისაც ბედნიერება არ აქვს დამყარებული ფულზე, სოციალურ მდგომარეობაზე. ისინი თავისუფალი ხალხი არიან. თავრობები იცვლება, ფინანსური მდგომარეობები იცვლება, ხან სუქდებიან, ხან ხდებიან, ხან კარგად არიან, ხან ცუდად არიან, მაგრამ თავისუფლები არიან. მათი ცხოვრება არის ზეიმი. ჯერ ყველაფერი არ მიუღწევია, რაც უნდა. ჯერ ყველა მიზანი არ აუხდენია, მაგრამ სრულფასოვანი ადამიანია, თავისუფალი ადამიანია და ზეიმობს, ტკბება, იცის, რასაც მოასწრებს ამ დედამიწაზე, მოასწრებს, რასაც არა, იქ კიდევ აქვს ბევრი შანსი. და ისიც ამის მერე რა მოდის, როცა შენ რეალურად თავისუფალი ხარ, შენ შეგიძლია იზეიმო, და როდესაც წინასწარ ხარობ იმით, რაც ჯერ არ მომხდარა, ამას ღმერთი ეძახის მოქმედ რწმენას. და ისიც რა ხდება, ახალი რეალობა მოდის შენ ცხოვრებაში. შეიძლება ვიღაცა შემედაოს, ხა რაღაც ფსიქოლოგიური წიგნები ქონდეს საკითხული და ასე შემდეგ, მაგრამ იესო ქრისტე ამბობს ამას. და ის ყველაზე დიდი ფსიქოლოგია. თუ გწამს და თავისუფლებაში დგახარ, გარდაუვალია შენი გამარჯვება. ამიტომ რა უნდა ქნა? ნასვლად იმისა, რომ ასკოს მონობაში იყო, უნდა გადახვიდე მოქმედებაზე. იოცნებე, ირწმუნე, დაგეგმე, შეაწუხე ადამიანები. მაგრამ ამ ბრძოლის პროცესში ნუ გექნება მოლოდინი, რომ ყველა ტაშ დაგიკრავს, ყველა შენი თანამოაზრე გახდება, ყველა დაგეხმარება, ხშირად შენი მიზნის ღირებულება განისაზღვრება სწორედ იმით, თუ როგორი წინააღმდეგობების გადალახვას შეძლებ მის მისაღწევად. ნუ გექნება მოლოდინი რაღაცა ოცნებას რო იტყვი, რომ ყველა შენი დაქალი, ყველა შენი მეგობარი ადგება და ტაშ დაგიკრავს. უი რომკა, რა მაგარია, მიდი მიაწექი, არა. ვიღაცა დაქცინებს. ვიღაცა ირონიულად ჩაილაპარაკებს, ვიღაცა ფეხს დაგიდებს, ვიღაცა ჭორებს დაგიყრის, ვიღაცა ხელშეგიშლის, ვიღაცა ცილს დაგწამებს, მაგრამ ეს არის ის ფასი, რომელსაც იხდიან მებრძოლი, მორწმუნე, გასხივოსნებული ადამიანები, ჭეშმარიტ და თავისუფალი ადამიანები. ეს ყველაფერი მოქმედებს იმაზე, ვისაც ასკო აქვს. ვისაც ასკო არა აქვს, იმას არ აინტერესებს, რას ფიქრობენ ადამიანები. ნახეთ, რას ამბობს ისევ ის მოციქული პავლე. ახლა ადამიანების დარწმუნებას ვცდილობ თუ ღმერთისას. თუ ვცდილობ ადამიანებს ვაამო, ადამიანებს რომ ვაამებდე, ქრისტეს მსახური აღარ ვიქნებოდი. კიდევ ვიმეორებ, ადამიანების მოსაწონი ვერ იქნები. ყოველ შემთხვევაში, ყველა ადამიანის მოსაწონი ვერ იქნები. ჯობია მოეწონო ღმერთს შენი თავისუფლების, შენი გადაწყვეტილების, შენი რწმენის, შენი სწორი ღირებულებების გამო და ის ჩაერთოს შენ ცხოვრებაში და მან გადაგიწყვიტოს რა იქნება და როგორი იქნება შენი ხვალინდელი დღე. ვიდრე ხან მეზობელ სეფერო, ხან დედა სეფერო, ხან ძმაკაც სეფერო, ხან დაკალ სეფერო, ხან შეყვარებულ სეფერო, ყველა არწმუნო რომ კარგი ხარ და ცუდი არა ხარ და ცხოვრება გაგეპაროს სხვა ადამიანების აზრების და ინტერესების დაკმაყოფილებაში. მონახე შენნაირი მებრძოლი ადამიანები, ბრძენი მენტორები და მათთან გაატარე დრო. ნუ დაგენანება ამისთვის ფული, დრო და სხვა რესურსები, ვინაიდან როგორ წრეშიც ტრიალებ, ადრე თუ გვიან
შენცი სეთი გახდები. ამენ. როცა ადამიანს აქვს მიზანი, როცა ადამიანს აქვს გეგმა, წმინდა წერილში წერია, ყოველი საქმის წარმატებაო მრჩეულების სიმრავლით განისაზღვრებაო. ერთმა არ გირჩია, მეორემ დაგიმალა, სხვა შეეკითხე. გამოიკვლიე, როგორ აღწევენ ადამიანები, რომ არ ბრაზდებიან, როგორ აღწევენ ადამიანები, რომ არ კომპლექსდებიან, როგორ აღწევენ ადამიანები, რომ არ ეღლებიან. ისწავლე, არსებობენ წარმატებული, გამარჯვებული, თავისუფალი ადამიანები, მათ მოусმინე, შენსავით უბადრუკ ადამიანებთან ნუ გეკნება ურთიერთობა, სანამ არ გაიზრდები ყოველ შემთხვევაში. მიეწებე იმ ხალხს, ვისაც უკვე გავლილი აქვს ეს გზა, ფული დახარჯე, დაპატიჟე სადღას, შეაწუხე. Michael Jordan-ი როცა Kobe Bryant-ის დაკრძალვაზე იყო, ტიროდა. ძალიან მომენატრებიო Kobe-ო, ალბათ იცით ყველა ვინა ვინ არის Kobe და ვინ არის Michael Jordan-ი. ძალიან მომენატრებიო Kobe-ო, თქვა. თავიდან მაგიჟებდიო. ღამის 3 საათზე როგორც იქნა ჩაძინებული უცებ ზარე იყო და იმედი არ გაწუხებს მაო. მერეკავდაო და მეკითხებოდაო, ეს როგორ გავაკეთო, ის როგორ გავაკეთო, ხანდახან ვიზახოდი ვინ ნახარ, თავი დამანებეო. მაგრამ შენ იმდენი ქენიო Kobe-ო, რომ ჩემზე მეტი გააკეთეო და მომენატრებიო. იცით რა, Kobe მოკვდა ახალგაზრდა კაცი, მაგრამ არ ვიცი ამაზე მეც რამეს მიაღწევდა თუ არა. სანამ იყო არ გაჩერებულა, ვითარდებოდა, იბრძოდა, აწუხებდა თავისზე უკეთესებს. ჩემთან არ დაურეკავს გურამ სამკულიანი როგორ ჩავაგდოო. კი გამიკვირდა, მაგრამ ჯორდანს ურეკავდა. მონახეთ წარმატებული ადამიანები. ამენ. მეორე კორინთელთა 5:17 და ეს ბოლო სლაიდია, თუ არ ვწდები. მაშას ადამიანის ვინც ქრისტეშია, ახალი ქმნილებაა. ძველმა განლო და ახლა ყოველივე ახალია. იესო ქრისტემ მოგცა შანსი. თუ რეალურად გაიცნობ მას, თუ რეალურად მისცემ შენ ცხოვრებას მას, რაც არ უნდა იყოს შენს წარსულში, რაც არ უნდა დიდი დანაშაული იყოს, რაც არ უნდა დიდი იმედგაცრუება, კრახი და კომპლექსები იყოს, ყველაფერს ხაზი გადაესმება და გეუბნება, ძველმა განვლო ჩემო შვილო, ყოველივე ახალია. დიცსა და მიუწდომელ რასმე გამოგიცხადებ, გამომყევი, შენთვის შეუძლებელი არაფერი იქნება. ამენ.